რა სჭირდება ქალაქს? დღეს მოქალაქეებს ამ კითხვით მივმართეთ ყოველდღიური რუბრიკა ჩემი მოსაზრება TV 24. ინფრასტრუქტურა მაინც უფრო გალამაზებო და დახვეწა, ასე რომ ვთქვა. დანარჩენი რა გითხრათ? სილამაზე გვაქვს, მაგრამ უფრო ლამაზი ქუჩებიც არ გვაწყენდა. ყველაფერს უნდა მიაქციოს ყურადღება, ყველაფერს. არაფერი არ ვარგა. რაც იყო იგიც დაინგრა. პარკინგი. პარკინგი, აუცილებლად. პარკინგი დიდი პრობლემა არის. დიდი, ძალიან დიდი პრობლემა. ყველაზე კარგი იქნება ჩემს ქვეყანაში თუ იქნება სიმშვიდე, ადამიანის სიყვარული, ურთიერთდაფასება და ზრუნვა ერთმანეთზე საზოგადოებას. შიდობა იყოს ცხოვრებაში და ჩვენ საქართველოსში. დასუთაებს ხრივ, რა ადამიანმა პინჩოკი არ გადააგდოს, ქაღალდი არ გადააგდოს. ამხრივ სისუფთავა იყოს ბათუმში და მეტწუმეთეს ტურისტები რო შემოდიან განსაკუთრებით უფრო ლამაზი რო დახტება ბათუმში, სასიამოვნო იქნება ჩემთვის. სუთა იყოს სუფთა გზები. გამომდინარე იქიდან რომ სეზონი მოდის, მოწესრიგი ვაჭირდება საგზაო ხრივ, იმიტომ რომ გადაადგილება არის შეუძლებელი თითქმის იმ საათებში, როდესაც ბავშვები გამოყავს სკოლიდან ან სამსახურიდან მოდიან საღამოს გულისხმობ. ხალხს არ ვიცი რა, ჯერე ჩამამულა ადამიანს და მერე უნდა სხვა ამბავი. მე რა არ მომწონს საერთოდ საქართველოში. თავრობა. აი როგორც გინდა ისე მიიღეთ. ყველაზე მეტად ხალხის დახმარება. სამუშაო ადგილები. ახალგაზრდა. კიდე რა გაზობა რო იყოს საქმეში ჩახედულ ვარიანტში რა.